გადავწყვიტეთ დილა დაგვეწყო ჩვენი უსაყვარლესი ბლინებით და კიდევ კარგი წამოვიღე ბლინის ტაფა. რაზე? ბლინი გინდა? ძალიან გინდა? გამომხედე? გამომხედე. გიყვარო არ? გიყვარო არ? დავჯდებით ეხა ვისაუსმევთ ყველა. კაი? იცი. ქეთი იცი ინგლისური? მე არა, სკოლაში ვსწავლობ. ამოიღე ის, ქეთ, მაგი როდის გარღვევა? აი ბურთები გაკეთებული მაქვს, ბრინჯი აქვს ტესტზე შესაძლებელი. აი ნეტა მაშინ შენ ახლა იქ უნდა გავალღო მთლიანად. მერე მაგას გეუბნები, გაანებე თავი და ის დაბრტყელებული ფარში გამოიღე, ის გავაკეთოთ და აი მაგის დაბრტყელებას ბრინჯი აქვს? შეურე ყველაფერს თავიდან, ხალხსაც და ყველანაირ. აბა ვიცი. შენ გოგო? რაო? სად უნდა წავიდეთ? ტყეში და იეი! წავიდეთ ტყეში. ავტოვოთ. ოთხი. ოთხი. გოგო, კიდე მაქვს. ქათმი ფილას ფარში მაქვს. ჩემები არ ჭამენ მასე. არა. ბავშვებს წამო, მე არ ვაჭამ ფილას ბავშვებს. მე ნედლი ფილე, ანუ ნედლი ფილე ქათმის. გავაკეთოთ სალათა. მე არ ვიცი ჩემი მეზობელი აკეთებს, მე მასწავლა ბევრი რაღაცა ბადრიჯნის და ქათმის ფილეს თამბაქი არა. თურქული. კიდე. ბატონო. გუშინ გამომელაგებია რა განაკეთე. ევე, ნუ ჩხუბობ დედა რა. დილიდან გაღიზიანებ. კარგა? გადასარევად ეძინე. შენ ვიდეოს იღებ? Yes. ა? მერე რო დადო, უკან ხედი გაქვს. ხედი არის ცოცხლად ხო. ა? ხედებს არ მιμჩნევთ. ეს რა არის? პირსახოცი. შენ ვიდეოში მე არ გავმარჯვნო პიჟამაობით თუ გაიხ. გაბრიელა, რას ამბობ? დავიბანეთ, გოუთხაებ დედა, არა მაქვს ბინძური ხელებით. არა მაქვს ბინძური ხელები, დავიბანე. თუ დამესვრება კიდე დავიბან თქო და ასე. 1 2 3 4 მადლობა. არაფრის. არა არა გული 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 რა. წავედით? წავედით? კი. წავედით ტყეში. მოგწონს ტყეში? მ? და მუსიკა. მუსიკა გესმის? მოგწონს ტყეში აქ? კი. კარგია? კი, კარგია. კარგია. მაჩა დიდი მადლობა, გაცება. სად დავჯდეთ? დიდი მატარებელში. დიდ მატარებელში? და ბატონო. და დავჯდეთ ბატონო. ყველა ერთად. დავჯდეთ ყველა ერთად დიდ მატარებელში. ბავშვები არ არიან, ვანდრეს ბავშვები. ჩემი ოცნება იყო საქართველოში რო ჩამოვიდოდი, აი ესე ტყეში მესეირნა დამტკვარიყავი ამ სილამაზეებით, ღმერთო რა ბედნიერებაა. რა კარგია. ამაზე დიდი ბედნიერება და სიმშვიდე თუ არსებობს ნეტა რამე. ჩემებმა ჯერ ვერ შემამჩნიეს, რომ გამოვედი იქედან ეტყობა, თორე ატეხავდნენ კივილ-წივილს დედა, ნაბიჯს გადადგმის საშუალებას არ მაძლევენ. რა გინდა? აი ეს უნდა ხდებოდეს ცემში. შუა ტყეში. ეს კიდე ნაწილია, სადაც ხალხი ამოდის სუფთა ჰაერის ჩასასუნთქად. გულდასაწყვეტია უბრალოდ. ძალიან მარტივია, როდესაც წყლის ბოთლები გაქვს, ან რაიმე საკვებისგან დარჩენილი ნარჩენები გაქვს, ხელსახოცები გაქვს, ჩააწყო ჩანთაში და წაიღო სახლში და სახლში გადაყარო. უბრალოდ ვერ ვხვდები რატომ უნდა იქცეოდნენ ესე. ჩემო პატარა გუგულო, პატარა მატარებელო, თუ როგორა? მთელი ბორჯომის ხეობის გულის გამხარებელო. <laughs> ჩემი გურიტები. რა, ლიჯე? მომიკითხე და დედიკოს მალე გამოჯანმრთელება. ხო. მოგიკითხე. მალე გამოჯანმრთელება დედიკოს და რა ვიცი არ ვიცი ჩვენ დარვაუზებზე იყო? რა არის დედა? რა არის? მართლა? იქეთ არის წასული დედიკო. ხო, რავი, გაყევი ან იქეთ, ან აქეთ, სადმე ნახავ თუ არა და მოbrunდები უკან. დანი! რას აკეთებ? რას ჭამ? რა არის ეგ? ტუნტულა. ნუ გეშინია თამამა, დაადევი თავი უკან. აი თავი და ნუ გეშინია. დადევი თავი. ნუ ხვანცალებ მასე. როგორ ტირის? რა სუფთა ნასკები გაქვს დედა? როგორ ტიროდი დედა? არა, დედამ თუ არ იცის, ვინ იცის? აბა. კარგია ჰამაკში? მე მგონი ჩვენ ცემიდან რო დაბრუნდებით, ყველა ნასკები გადასაყრელი იქნება. დანი წიწილი დედასი. ეს რა დევს აქ? ემე თითი გაიჭრა და ვუმკურნალე მე, მაგრამ მერე მოიხსნა. რამდენი მიწა ქონდა, იცი? ძლივს გავუსუფთავე, კიდე ბოლომდე მე მგონი ვერ გავუსუფთავე. დანი, რას ჭამ? რა არის ეგ? ხრაშა-ხრუშა? ნელა არ გადავარდა. Hello guys. Hello guys. მოკლედ დიდი ბრძოლის შემდეგ, დიდი ომის შემდეგ ჩავაცვით, გავემზადეთ, მივდივართ პარკისკენ. რა ხდება ჩვენს თავს? პირველი ის რომ მოგახსენებთ. ხო, პირველი მოგახსენებთ იმას, რომ ჩემი მანქანა იმყოფება წყალტუბოში. წაიყვანეს რიკოთიდან ევაკუატორით. მიიყვანეს ჩვენთან სახლში. მოვა ქეთი, დაგველოდეთ, ქეთის ველოდებით. ევეკო, მართა. მამიკომ წაიყვანა ხელოსანთან, გამოცვალეს თერმოსტატი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ უფრო მეტი პრობლემა აქვს რადიატორს. აი, რო არ ისვენებ, რა ხდება ხოლმე, როცა დედის არ გესმის? ვინ არიან ესენი? ხო, ესეთი ამბებია. რაც შეეხება ცემს. აღფრთოვანებული ვარ ბუნებით, ტყით, სიმწვანით. თვითონ ევეკო, ევეკო. მაგი თამაში აღარა დედა. შემოგელახა შვილო. ნუ ზოგადად ადგილ ასევე გაქვს. ნაგავი დაგვრჩა. მეორეჯერ. უკვე მეორეჯერ დაგვრჩა ნაგავი. ხო და მდებარეობით ვარ აღფრთოვანებული, იმიტომ რომ ვართ ტყესთან ძალიან ახლოს, თუმცა სიტუაციის რა მოგახსენოთ, სამწუხაროდ უფრო მეტი ინფორმაცია რომ მოეწოდებინა ჩვენთვის, თუ რა სიტუაცია არის სახლში, რა აქვთ, რა არა აქვთ, იმიტომ რომ ყველაფერზე გვეუბნებოდნენ, რომ აქვთ. აღარ დავკონკრეტდები, მიხვდებით. უფრო თად არის, ან უფრო თად რიგს დავიჭერდით, ან სხვა სახლს მოვძებნიდით. ეხა აქა ვართ. ეველინა, დანიელა, მართა, დათა. სრული საგიჟია. ხო და ეხა აქ რადგან ვართ, შეგვიძლიათ რომ შეგვიძლია რომ მოვიძიოთ. სახლებს გადავხედოთ, ვნახოთ მომავალი წლისთვის, ვთქვათ, თუ დავაპირებთ წამოსვლას, რომ თადარიგი გვქონდეს დაკავებული, რომ ვნახოთ სიტუაციები სხვა სახლების, თუ რა მდგომარეობაა, რომ ესეთ პრობლემებს არ შევეჩეხოთ. ასეთ საგიჟეში ვართ. ვისვენებთ, რა გინდათ? დასასვენებლად ვართ. ღამე გვძინავს, ჭამით ჭამენ. სად მიდიხართ? იქეთ უნდა წავიდეთ. ხო და ესეთი ამბები გვაქვს. ეხლა მივდივართ პარკში. ვნახოთ. ან ცხენებზე გავაკატავებთ, ან ისე კაი გემრიელი ნანერვიულები ვარ გზაზეც, დეტალებში. ხო, დედა. კაი გემრიელი ნანერვიულები ვარ, ზუსტად დეტალ ქვემოთ პარკში ცხენები რო არის. კაი გემრიელი ნანერვიულები ვარ, დეტალებში არ მომიყოლია ვლოგში თუ რა როგორ და რანაირად მოხდა. არა, არა, მომე მე ერთი შენ. გავ რა მნიშვნელობა? მაგრამ კაი ნერვიულობა გამოვიარე რა ერთი სიტყვით. მთავარია რომ დედა, ზემოთ ეს ხო. მთავარია რომ აქამდე ჩამოვედით. ცხენზე. ცხენებზე უფრო სწორედ. ებეკვა ემოციებს ვერ აკონტროლებს, ისე მოწონს. ღმერთო ჩემო. ევეკო, კარგია? ის წიწილი. წიწილი ცურდება. კარგია დედა? დედიკო. როგორი იყო? როგორ მოგეწონა? მოგიწენა გოგო? არც ანუ არც გოგო სიმნელია. აი მე მომივარდა გული. ის ქალბატონი იყო? ფუ, ჩვენ მეზობლები ისვენებენ აქ ქვემოთ. და მივედით სანახავად. ქალბატონი დანიელა ეს. არ ჩანს უბრალოდ კარგად. ხო და იქ დარჩა და არ წამომყვა და ეხლა დამირეკა მარიმ. მოდიო. შევხვდეთო გზაშიო დანი დუნი მომყავსო და ეხლა მიყვებოდა როგორი კარგი დრო ატარა იქ, ხო? ძალიან მოგენატრე? ღმერთო ჩემო რა აფერისტია. წავედით..